მოგესალმებით, მე ვარ შოთა პაპავა. დღეს ჩვენი სტუმარია სოციოლოგი ბაია ჯანელიძე, რომელსაც ვესაუბრები თემაზე სეკულარიზმი და რელიგიურობა ზოგადად და ასევე ქართულ სივრცეში. ბაია, ახლახანს 17 მაისი იყო და ამ დღეს ქართულ სივრცეში ყოველთვის მოყვება ხოლმე მწვავე დისკუსია ქართული ეკლესიის და მრევლის შესახებ და ხშირად ამ პროცესში ხმარობენ ხოლმე სიტყვებს რადიკალიზმი, ფუნდამენტალიზმი, რომ ქართულმა ეკლესიამ განიცადა ტრანსფორმაცია. შენი აზრით, რამდენად ადეკვატურია დღევანდელი ქართული ეკლესიის დისკუსიისას ასეთი კატეგორიების მოხმარება, როგორც არის თქვა, ფუნდამენტალიზმი და რადიკალიზმი? ანუ ორმაგი პასუხი შეგვიძლია ალბათ ეს ამ საკითხებზე საერთოდ ფიქრის დაწყება, რომ პასუხი იქნებოდა ესეთი: კი და არა. და რატომ? ხო, იმიტომ რომ როგორც კი ვახსენებთ ამ ცნებებს საერთოდ ფუნდამენტალიზმი, რადიკალიზმი, მიდივართ პრობლემამდე, რომ საერთოდ რას უწოდებთ ამ ცნებებს, ვის უწოდებთ, რა არის ეს, რას იგულისხმება ამაში და ну, албат пасухის გაცემა უნდა დავიწყოთ თავად იმიდან, თუ სოციალურ მეცნიერებებში ან ჰუმანიტარულ მეცნიერებებში როგორ განისაზღვრება თვითონ ეს ცნება და ეს რაღაცა ზოგადად რომ მიუდგეთ, ფუნდამენტალიზმი განისაზღვრება ხოლმე როგორც ან ფუნდამენტალისტური მოძრაობები, როგორც რაღაცა ანტიმოდერნისტული, ან თქვათ ჯანყი მოდერნულობის წინააღმდეგ, მაგრამ თავად ფენომენი არის ხოლმე, ესე იგი აღნიშნული როგორც მოდერნულ გამოვლინებად, ხო? და რაღაც მკვლევარები განსაზღვრავენ ხოლმე ფუნდამენტალისტს, რომ ეს არის მე-20 საუკუნის პოლიტიკური იდეოლოგია, რომელსაც აქვს რაღაცა ეთნიკურ რელიგიური საფუძვლები, წანამძღვრები და აი ამ ეთნიკურ რელიგიურ წანამძღვრებზე ის მიემართება პრემოდერნულობის რაღაცა ფორმებს და რომელიც უნდა შემდეგ მიმართოს და აი ამითი დაუპირისპირდეს მოდერნულობას, ხო? ანუ ეს ორი ერთმანეთს არ გამორიცხავს, ეს ორი არა, ეს არის რაღაცა ესეთი ზოგადი აღწერა, რომელიც ხდება ხოლმე, მაგრამ ამ ზოგად აღწერაშიც გვაქვს პრობლემატიკა, ხო? ესეთ რაღაცა პირველად როცა დაიწყო სერიოზული კვლევები ფუნდამენტალიზმის შესახებ, ეს 90-იან წლებში იყო, ესეთი ამერიკელი მკვლევარები იყვნენ, მარტი და ეპლბი, რომელმაც გამოსცა 6-ტომეული ფუნდამენტალისტური პროექტი, ერქვა ამ პროექტს და ესე კვლავ განისაზღვრებოდა როგორც მოდერნული ფენომენი, მაგრამ დაპირისპირებული თავისთავად მოდერნულ ძირითად ღირებულებებთან, როგორიც შეიძლება იყოს თქვა ადამიანის ძირითადი უფლებები და განსაკუთრებულად სეკულარიზმის პრინციპთან, ხო? მაგრამ თავისთავად ეს განსაზღვრება რა პრობლემებს მოიცავს, ხო? ერთი ის, რომ ძნელია გააკეთო ამ განსაზღვრებით განსხვავება სხვა ჯგუფებთან. მაგალითად, თუ ჩვენ ფუნდამენტალისტებს ასე განსაზღვრავდით, რომ ისინი არიან ანტიმოდერნულები და დაპირისპირებული რაღაც სეკულარულ პროექტთან, ითი განვასხვაოთ ისინი მაგალითად ტრადიციული კონსერვატორებისაგან, ხო? და ამიტომ მუდმივად არის მოთხოვნა, რომ იყოს რაღაცა ცნების უფრო ზუსტი განსაზღვრება. და ესე გამოყოფენ ხოლმე, ამიტომ დღეს უკვე რაღაც ესეთ მახასიათებლებს იმისა, თუ რა არის ფუნდამენტალიზმი, ან რა სფეროებში შეიძლება შეგხვდეს ფუნდამენტალიზმი. ეს სფეროები შეიძლება იყოს რაღაც რელიგიურ-პოლიტიკური ფუნდამენტალიზმი, ისტორიული, ისლამური ფუნდამენტალიზმი, პერიფერიული ფუნდამენტალიზმი, ასევე სეკულარული ჯგუფების ფუნდამენტალიზმი და მახასიათებლები არის ხოლმე, რომ თქვათ ფუნდამენტალიზმი ეს არის რაღაცა თქვათ დუალისტური, რომ ის აუცილებლად წმინდა წიგს როგორც რაღაცა აბსოლუტურ ინსტანციას წარმოადგენს, მაგრამ ძალიან სელექტიურია ეს წაკითხვა და ასევე რომ მილენიალისტური წარმოდგენები აქვს ხოლმე ისტორიაზე. მაგრამ მუდმივად ისევ კვლავ ვაწყდებით ამ მახასიათებლებთან პრობლემას, ხო? აი რატო, აი ჩვენც რომ დაგისხვა კითხვა მაგალითად, აი სიტყვაზე რომ გადმოხედოთ რაღაც მეცნიერების პერსპექტივიდან, თქვათ დღევანდელი მეცნიერების ჰეგემონური პოზიციიდან, ხო? და თქვათ რომელიც მოითხოვს და ამბობს, რომ მისი ცოდნა არის ნამდვილი ცოდნა და ეს ჭეშმარიტი ცოდნა არის და თან სკეპტიციზმით არის მუდმივად გამფრჭვალული, ხო? თქვათ აი ნებისმიერი დაპირისპირება, აი მეცნიერების ამ აბსოლუტ
absolutely robustan. That what it was dasma, that is the happiness pirate, but that's a maglesi, upromagali, cheshmarit, a bit sahel. It horror arsebos, upromagali, cheshmarit, but that would be spirit, ragaza, metsneru, ragazan, it was nishnau says, Ram Gorida Pirispiraba, metsne, rebastan, quite fundamentalist to Riaho. And არის ლიბერალური პოლიტიკის რაღაცა პოლიტიკური ლიბერალიზმის რაღაცა იდეალისტური პრინციპიდან რომ შევხედოთ თქვათ რელიგიის ნებისმიერი მსვლელობა შეიჭრა საჯარო სივრცეში ან შევიდეს საჯარო სივრცეში ნიშნავს რომ ფუნდამენტალისტურია ხო თუ არა ანუ მე მგონი პასუხი ამ შეკითხვებზე მუდმივად ნეგატიური იქნება არ ვიცი შე როგორ ფიქრობ ხო და შესაბამისად ვაწყდებით ესეთ პარადოქს მუდმივად ფუნდამენტალ როცა ამცნობა ხმარობთ, რომ გარეგნულად, როდესაც აღწერ ფუნდამენტალისტთან, რომელიმე რელიგიურ ფუნდამენტალისტურ მოძრაობას, ჩვენ ის მუდმივად უნდა აღწეროთ, როგორც რაღაცა არაეთიკური დაპირისპირება მოდერნულობასთან. მაგრამ ანუ მოდერნულობა ის რაც რასთან დაპირისპირებაც განსაზღვრავს ფუნდამენტალიზმს, ხო? Да, там парадокс. Შეუძლებელია ფუნდამენტალიზმზე საუბარი, ისე რომ მოდერნულობაზე არ ქონდეს რაღაცა პრეტენზია. მაგრამ როგორც კი ამბობ, რომ ეს არის აი მოდერნულობის რაღაც ძირითად ფუნდამენტურ უფლებებთან დაპირისპირება და თქვა ანტიმოდერნული ამ პარადოქსში შედიხარ, იმიტომ რომ თვითონ აღწერ ამ ცნებას მოდერნულობის თვით აღწერიდან ნასესხები ცნება. აი აქედან უნდა დამესვა ასევე შეკითხვა, პირველივე რაღაცა რაც შენ ახსენე, აი იყო ის რომ მეცნიერება განახებს იმას, რომ მოდერნულობამ წარმოშვა ფუნდამენტალიზმი, ხო? ანუ ფუნდამენტალიზმი მთლიანად მოცულია მოდერნულობაში, ასე ვთქვათ, ხო? და თუ ჩვენ ქართულ ეკლესიას როგორც ხშირად უწოდებთ პრემოდერნულს, როგორ შეიძლება ის იყოს ფუნდამენტალისტური? ანუ იმიტომ რომ პრემოდერნული და ფუნდამენტალისტური ერთმანეთის გამომრიცხავი კატეგორიებია. კი, და ამასთანავე აქ ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, რომ თავად კატეგორია ვერ გვადგება, თქვა თუ ჩვენ მეცნიერული თვალთახედვით შევხედავთ ამას ეს კატეგორია ვერ გვადგება ახსაწერად, იმიტომ რომ მუდმივად ხარ რაღაცასთან დაპირისპირებაში. აი 17 მაისს რო დაუბრუნდეთ, ხო, ეს იყო რაღაც შენი საფუძველ მდებარე შეკითხვა. აი 17 მაისს როგორ მიუდგეთ? აი თქვათ, კი, აი ეს იმიტომ თქვი, კი და არა, ორივე პასუხი შეგვიძლია გავცეთ. თქვათ, გარკვეული ჯგუფები, რომელიც რაღაც გარკვეულ ნაწილს წარმოადგენენ ამ დაპირისპირებაში, შეგვიძლია ჩვენ დავახასიათოთ როგორც ფუნდამენტალისტური ჯგუფები. აი მახასიათებლებს თუ გავყვებოდით და თანაც ამ გარკვეული ჯგუფების წარმომადგენლებიც თვითონ გეტყვიან, რომ არიან ისინი ფუნდამენტალისტები, ეს თქვათ, ჩემ კვლევაზე დაყრდნობით შემიძლია თქვა, უბრალოდ ისინი სპეციფიურ განსაზღვრებას უკეთებენ ამ ფუნდამენტალიზმს და თქვათ, აი დავახასიათეთ, რომ ისინი არიან ფუნდამენტალისტები, მაგრამ თითქოს აქ ჩვენ ჩერდებით უკვე. იმიტომ რომ თქვათ, არიან ფუნდამენტალისტები და უკვე პოლიტიკურ ჭრით ამ ცნებაში, იმიტომ რომ ეს არის ამავდროულად რაღაცა იარლიყი, რომელსაც აუცილებლად მივაკერებთ რაღაცა ჯგუფს და თვითონ პროცესის ასახსნელად უკვე ასეთი იარლიყი ნაკლებად გვეხმარება, ხო? ამიტომ ჩემი აზრით აქ მთავარი შეკითხვა უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა ის, თუ როგორ შემოდიან ეს ჯგუფები, ეს ადამიანები, როგორ წარმოდგებიან ისინი ფუნდამენტალისტებად საჯარო სივრცეში. და როგორც კი ამ შეკითხვას ვამ, ჩვენ გვიწევს უკვე ჩავიდეთ ისტორიაში, ჩავიდეთ ეკონომიკაში, შევხედოთ ისტორიას, თუ როგორ მოხდა კონკრეტული ჯგუფების მარგინალიზება და შემდეგ როგორ ბრუნდებიან ისინი ამ საჯარო სივრცეში, ხო? და ამას თუ საქართველოს ვილაპარაკებ, თავის კონკრეტული ისტორია აქვს და მე ამ დაბრუნებას, თქვათ, ვარდების რევოლუციის ბოლო წლებში. ხო, სანამ შორეულ ისტორიაში წავიდეთ და არ არის აუცილებელი რომ შორეულ ისტორიაში წავიდეთ, ანუ დროის შეზღუდულობიდანაც გამომდინარე, გადავიდეთ პოლიტიკურზე, იმიტომ რომ სწორედ ეს შემოიტანე, მე მგონი ახლა შენ და მნიშვნელოვანია ამის განხილვა, რომ თვითონ დისკურსი რადიკალიზმზე, ფუნდამენტალიზმზე გახდა გარკვეული პოლიტიკური პროექტის ნაწილი. ხო? სადაც რას ნიშნავს იყო ფუნდამენტალისტი ან ტრადიციონალისტი, იმისთვის არის საჭირო, როგორც მოდერნულობაზე ვსაუბრობდით, რომ გამოჩნდეს რას ნიშნავს იყო მისი საპირისპირო.
anu sekularuli da progresuli, ho vin atarmoebs am diskurs da vis atsqops es ro tvkat chota ukheshi situa, magram vis atsqops am dikotomis gamzlavreba. Ho ro ikit tvkat bneli fundamentalistebi da akhet progresuli sekularistebi. Ხო, ანუ ესე აცხობს მას და თან დემოკრატიის იდეასაც ებმის, ხო? ეს თანამედროვე დემოკრატიის იდეას, რომ თანამედროვე დემოკრატია აუცილებლად უნდა იყოს სეკულარული, თუმცა ესეც აქაც შეკითხვის დაცმა შესაძლებელია, მაგრამ ნუ წავალთ ასე შორს და გამოდის, რომ თანამედროვე ევროპული დემოკრატიული სახელმწიფოებისაც უნდა დაუპირისპირდეს რელიგიურ ფუნდამენტალიზმს და ისინი ერთმანეთის გამომრიცხავია. ცოტა ბევრი იყო, მაგრამ ხო, ეს თქვა და აწყობს მე ცოტა რაღაც მეუხეშება. დავი, დავი. მე მგონია, რომ თქვა აქ თვითონ საჯარო სივრცის სტრუქტურასთან გვაქვს მიმართება და ეს არ არის მარტო ქართული ფენომენი, მაგრამ ასე შორს უნწავალთ, ხო, რაღაც გაგვიგრძელდება საუბარი. მაგრამ აი დავსვათ შეკითხვა იქიდან, დავიწყოთ იქიდან, როგორია საერთოდ ეს ქართული საჯარო სივრცე, ხო? ოღონდ ნუ ამ თემატიკასთან მიმართებით, გასაგებია რელიგიურთან და სეკულარულთან მიმართებით. ანუ როგორ ჩვენ თქვი, საჯარო სივრცეში ჩვენ ხმები, რომელიც გვესმის, წარმოგვიდგება ერთმანეთთან, ეს აი ფუნდამენტურად დაპირისპირებულ ხმებთან, აქეთ ნათლებთან, რომლებიც არიან სეკულარულებთან გაიგივებული და იქეთ ბნელებთან, რომელიც არიან ფუნდამენტალისტებთან გაიგივებული. და ძალიან საინტერესოა, რომ ეს მარტო სეკულარული ფუნდამენტალისტების დიქოტომიაში კი არ ხვდება, არამედ ამ ცნებებს ებმის ასევე ისეთი ცნებები, როგორიც არის მოდერნულობა და ტრადიციულობა. და თანაც საინტერესოა, რომ თქვა თუ აქტორებად წარმოვიდგენთ ამ ესე ჯგუფებად წარმოვიდგენთ, ხო, ისინი თავად არტიკულირებენ კიდევაც ასე თვითონ პარაკობენ, ასე რომ თქვათ, აი ეს მოდერნულობა, ეს ტრადიციულობა და თუკი ახლა მოკლედ ჯავყვებით ამ ისტორიას, მე როგორც ხედავ ყოველ შემთხვევაში, საიდან იწყება მოდერნულობის და ტრადიციულობის ესეთი შეპირისპირება, ჩვენ შეგვიძლია პრინციპში აი მიხეილ სააკაშვილის პირველი საინაუგურაციო სიტყვაც გავიხსენოთ, სადაც ჩვენ ამ სიტყვაშივე ვხედავთ, როგორ წარმოდგებიან ეს დაპირისპირებები. ხა ზეპირად არ მახსოვს, რა თქმა უნდა, ეს მთელი სიტყვა, მაგრამ რამდენიმე მნიშვნელოვანი ასპექტი არის, რომელსაც ის აქ გამოყოფს. ერთი არის, რომ ის აფუძნებს საქართველოს, როგორც რაღაცა არამხოლოდ ძველ ევროპულ კულტურას, არამედ უძველეს პირველ ევროპულ კულტურად, ესე მოიხსენიებს. მეორე მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელიც ამ სიტყვაში შეგვიძლია გამოვყოთ, ეს არის აპელირება რელიგიურ უმცირესობებზე და ეთნიკურ უმცირესობებზე. მნიშვნელოვანია, რომ სააკაშვილი თვითონ თავის საჯარო სიტყვებში ძალიან იშვიათად ფაქტურად არ მახსენდება, რომ აი თქვა ტერმინს სეკულარიზმი ხმარობს ეს, მაგრამ ის ხმარობს მუდმივად აი რელიგიური ტოლერანტობა, ის ამბობს, რომ საქართველო არის არამხოლოდ ქართველების, არამედ სხვა ეთნოსების სამშობლოც, მაგრამ როგორც კი ამას ამბობს ამ სიტყვაში, დატოგონია ეს იყო, მე ხშეს არ შემიმჩნევია ეს, რომ სეკულარიზმი არ იყო სააკაშვილის ლექსიკონის ნაწილი. უბრალოდ საჯარო სიტყვები რამდენადაც, იმიტომ ხო არა, რომ ქართულ სივრცეში სახიფათოა ამის გაჟღერება. კი, მეც ეგრე მგონია, ერთი მარტო სახიფათო არ არის, უცხო არის ქართული სივრცისათვის. ჩვენ გგონია, რომ სეკულარიზმი ის ტერმინი არის, მე და შენ გგონია, რომელიც ყველა მიცის. სინამდვილეში ძალიან უცხო ტერმინი არის და თქვა ლექსიკონებში ძიებამ შეგვიძლია ჩვენ გვაჩვენოს, რომ ფაქტიურად ეს სიტყვა ყალიბდება აქტიურად, ნუ საბჭოთა კავშირის ბოლო წლებშიც არის უცხო სიტყვათა ლექსიკონში, მაგრამ მისი დაფუძნება, ვთქვათ, აკადემიურ სივრცეში უკვე 2000-იან წლების შემდეგ ხდება, ვთქვათ, გაკვრით გვაქვს 90-იან წლებში, მაგრამ ეს დაფუძნება, რასაც ქვია, არის მხოლოდ 2000-იან წლებში ლექსიკონებში, მანამდე ის არ ხვდება, მაგალითად არც ფილოსოფიურ ლექსიკონში, არც განმარტებით ლექსიკონში, ხდება მხოლოდ უცხო სიტყვათა ლექსიკონში. ისე და თანაც სხვა მნიშვნელობით, საეკლესიო ქონების გადაცემის მნიშვნელობით და უცხო სიტყვათა ლექსიკონი
ესეც ამცირე ლექსიკონი არის, რომელსაც არ ჰქონდა თქვათ ისეთი მნიშვნელობა, როგორც მაგალითად 60-იან წლებში გამოსულ განმარტებით. და ანუ საშიშროებაა, რომ ის იყოს მისინტერპრეტირებული, ხო, არასწორად ინტერპრეტირებული. ერთი რომ როგორც თქვათ ანტირელიგიურობა. ხო, და ესეც არის და პლუს უცხოა სიტყვა. როგორ გითხას, უცხო არის, ხო, უფრო ვიცით ჩვენ ისეთი სიტყვები, როგორიც არის ტოლერანტულობა, ამ სიტყვებს აფუძნებს. კი, ერთი ალბათ იმიტომ, რომ საშიშია, ასეთული შეიძლება ხამაზე მხოლოდ სპეკულირება შეგვიძლია, მეორე იმიტომ, რომ ნუ არ გვაქვს ხმარებაში ეს სიტყვა. ნუ თუ გვაქვს მხოლოდ აკადემიურ სივრცეში, ასე ვთქვათ. ანუ შენ ჩამონათვალს აკეთებდი რა შეძგებოდა? და ეს ეთნიკურ უმცირესობებზე როცა საუბრობს, ოღონდ მაშინათვე ამბობს, რომ ქართული სახელმწიფო ეს არის უძველესი ქრისტიანული ქვეყანა, კულტურა, რომელსაც ის უკავშირებს აი ამ ევროპელობას, პირველ ევროპელობას და ამითი ფუძნდება აი ეს მოცემულობა, რომ უძველესი ევროპელები ვართ. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ამავე ტექსტში ხვდება, ამ პირველ საინაუგურაციო ტექსტში, ის ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ჩვენ ქართველები ვართ მშრომელი ხალხი, უბრალოდ უნდა შევქმნათ ამისათვის პირობები და უცებ ის ამბობს, რომ აი მოხელეები, კორუმპირებული მოხელეები, ისინი არიან ერის მოღალატეები და საქართველო ეს აღარ არის სივრცე ზარმაცი ხალხისათვის. ანუ ხვდები როგორი ამ ტექსტში უბრალოდ მე ვხედავ ამ დაფუძნებებს. ეს არ არის რაღაც ბინარულ კატეგორიებად დაყოფას, რომლებიც ყველა ეს კატეგორია რეალურად ერთ სვეტში, ორ სვეტში ხვდება, ხო? და თან ამას შემდეგ უკვე სხვა სიტყვებში მუდმივად ებმის საუბარი მოდერნიზაციაზე, ეს ყველაფერი, ეს ბინარული ოპოზიციები, ხო, ეს შეპირისპირებები, რომელიც თქვა განსაკუთრებით გვაქვს საბჭოთა კავშირთან და რუსეთთან მიმართებისთან, ანუ რაც საბჭოურია ცუდია, რუსულია ცუდია, ანუ ანაკეთხარ, ანიკეთხარ, მუდმივად აი ესეთი დიქოტომიები წარმოდგება და ეს ყველაფერი ერთიანდება ორი სახელწოდების ქვეშ, ერთს ქვია მოდერნიზაცია, ერთი სახელწოდება მოდერნიზაცია, მეორე სახელწოდებაა ერის მშენებლობა. და ეს აი განვითარებასაც, განვითარებასაც, კი, და ეს პროგრესის იდეა ესეთ დიქოტომიებზე აგებული. აი ამ მოცემულობაში ყალიბდება კიდევაც ეს საჯარო სივრცეში შეპირისპირებულობები რეალურად, რომელიც უკვე შეიძლება ვთქვათ ისეთ შემთხვევაზე, როგორიც 17 მაისია კი უკვე ვთქვათ 2012-2013 წლებში ხდება, მაგრამ ეს ამისი გაგრძელება არის. და ამ შეპირისპირებაში მუდმივად ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ხდება, რომ ჩვენ გვიყალიბდება წარმოდგენა, რომ თითქოს ეს სივრცე არის მხოლოდ ამ შეპირისპირებათა სივრცე, რომ არსებობს ან ესეთი, ან ესეთი რელიგიურობა, ან ესეთი სეკულარობა და ეს სხვა არ არის მესამე გზა. და ამ ამასობაში ჩვენ გამოგრჩება ხოლმე უდიდესი ნაწილი საქართველოს მოსახლეობის, რომელსაც ხე შეიძლება უხეში ტერმინია, მაგრამ აი შეგვიძლია ზომიერი მორწმუნე ვუწოდოთ კიდევაც, ხე რაღაც ისე არ მინდა რომ გავიგოთ, რომ რაღაც არაზომიერი და ზომიერი არსაუბრს. უბრალოდ ანუ ის ადამიანები, რომლებიც მუდმივად მარგინალიზებას განიცდიან საჯარო სივრცის ასეთ დაყოფაში და თვითონაც ექცევიან იმ მდგომარეობაში, რომ თითქოს მათი აზრია რახან რელიგიურია, აუცილებლად ირაციონალურია, ან თითქოს თქვათ რელიგიურ ადამიანებსაც თავი რომ დავანებოთ, ხო, თითქოს სეკულარობა და სეკულარიზმი მხოლოდ ერთი ტიპისა არსებობდეს, რომელსაც აუცილებლად ასე წარმოუდგენია, რომ არსებობს აი ესეთი პროგრესი, რომელიც რელიგიას ბნელად შენატლავდა. და ამიტომ მგონია, რომ ამ პერიოდიდან იწყება ამას ერთვისთან არა მარტო ესე რაღაც ენობრივ დონეზე არსებული ბინარული ოპოზიციები, არამედ უამრავი ეკონომიკური რეფორმა, რომელიც ძალიან რეპრესიული იყო ადამიანთა ძალიან დიდი ჯგუფებისათვის. გავიხსენოთ, აი ალბათ ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი იყო, მაგალითად ეს 20%-იანი გადახსახადის შემოტანა, ხო, რომელიც კი შეიძლება წარმატებული ეკონომიკური რეფორმა იყო, მაგრამ ამასობაში ძალიან ბევრ ღარიბ ადამიანს დააწვა, ხო?
სხვასფერო დანაც რომ მოვიტანოთ მაგალითი თქვათ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან რეფორმის სახელით განიდევნა უამრავი ადამიანი აი ზუსტად ამ პირველ სიტყვაში რა დაფუძნებაც ხდება რომ კორუმპირებული და ზარმაცი ადამიანებისათვის ადგილი აღარ არის უცებ უამრავი რიგები ადამიანებისა შეირაცხნენ როგორც კორუმპირებულები და მათი განდევნა მოხდა. შეიძლება ამ დროს ვიღაცა იყო კორუმპირებული, ვიღაცა არ იყო, მაგრამ შეიძლება ვიღაცა უბრალოდ, არ ვიცი, კომპიუტერს ვერ ფლობდა და ინგლისური არ იცოდა, მაგრამ ავტომატურად აი ამ რაღაცა ჩარჩოს მიეწერა, ისინი განიდევნენ და თანაც განიდევნენ როგორ ალტერნატივა მათთვის არ დარჩა, ხო? იმიტომ რომ ისინი ერის მოღალატეები არიან, აი ამ პირველ საინაუგურაციო სიტყვასაც თუ ავიღებ. და ეკლესია ხდება თავშესაფარი, აი ამის თქმა მინდოდა. ის ანუ მე არ მინდა რაღაც ფუნქციონალური გაგება მივანიჭოთ მხოლოდ ეკლესიას და რელიგიურობას, იმიტომ რომ რელიგიურობა უბრალოდ შეიძლება რაღაც ფენომენოლოგიური მოცემულობაც იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი როგორც ინსტიტუტი, ხო, საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია ხდება აი ეს ალტერნატივა სწორედ ჩემი აზრით. იცი, ცოტა ეშმაკის ადვოკატი რო ვითამაშო, ეხა ფიქრობდი იმაზე, რომ თქვათ საპირისპირო აზრის ადამიანი რას იტყოდა ამაზე, რაში დაგვადანა, თუმცა მე შენ აბსოლუტურად გეთანხმები, რაში დაგვადანაშაულებდა ჩვენ? ალბათ იმაში, რომ ეს არის რაღაცა, მაგრამ მინდა ეხლა ზედმეტი ვარაუდი, მაგრამ ეს არის რაღაცა დაჩაგრული ადამიანის კომპლექსი, როგორც თქვათ ამერიკაში ის ხალხი, რომლებიც ამბობდა, რომ 11 სექტემბრის მერე, რომლებიც ამბობდნენ, რომ მოდით განვიხილოთ რა როლი ითამაშა ამერიკულმა საგარეო პოლიტიკამ იმ ფუნდამენტალიზმის და ტერორიზმის და რადიკალიზმის და რადიკალური ისლამის წარმოქმნაში, რომელიც ახლა მოგვემართა ჩვენ, ხო, გვიპირისპირდება. ამაზე იყო საშინელად ნეგატიური რეაქცია, როგორიც შესაძლებელია ქართულ კონტექსტშიც იყოს იმაზე, რასაც ჩვენ ამბობ, რომ მაიცა, რატომ ამართლებ ამათ? ესენი არიან შაუბნელი ხალხი და ყველაფერს მოდი დავარქვა თავისი სახელები და შენ ნუ ეძებ ამის გამართლებას. ხო, აი შენ ხარ იმის გამართლებელი, აი ეს არის ჩემი საუკეთესო ვარიანტი ეშმაკის ადვოკატობისა, რა შეიძლება ხა არასათანადო, იმიტომ არ არის ეს ჩემი პოზიცია. რას უპასუხებდი თქვათ ასეთ? როგორ გითხე ხა, ძალიან ადვილია ჩემთვის ამ ეშმაკის ადვოკატური კითხვაზე პასუხის გაცემა, პასუხი, იმიტომ რომ ნუ მე სამოქალაქო პოზიციიდან ხა არ ვამართლებ, რა თქმა უნდა, ადამიანთა ანცემას, ან ჩაგურას, ან ასე შემდეგ. ჩვენ ლაპარაკი გვაქვს რაღაცა მიზეზებზე, რაღაცა ახსნებზე, ხო? და კიდევ ერთი, თუ ჩვენ ლაპარაკობთ საჯარო სივრცეში, რა ხდება? საჯარო სივრცეში ეს ხდება. ანუ ასეთი დაპირისპირება წარმოდგება და მას აქვს თავისი მიზეზები. ხა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არა აქვს მიზეზები და უბრალოდ ვთქვათ, რომ აი ცუდები არიან ვიღაცები და ფუნდამენტალისტები არიან, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ხო, სოციოლოგიის იდეის უარყოფა ეს პოზიცია არ არის. ხო, არ არის ეს, ხო? მაშინ სოციოლოგია გადავაკეთოთ ნაგავში. აი შოთა, სხვა მაგალითი თქვა საქართველოს რო თავი დავარემო, სხვა მაგალითიც რომ გითხა, აი I'm ხშირად მოწოდება ხდება ხოლმე, რომ სინამდვილეში უფრო სეკულარული სახელმწიფო უნდა მოვითხოვოთ ჩვენ, ხო? არაფერი ამ მოწოდებაში თავისთავად ცუდი არ არის, მაგრამ რას ნიშნავს ეს უფრო სეკულარული სახელმწიფო? აი ავიღოთ საფრანგეთის მაგალითი, ხო? საფრანგეთი არის ლაიციისტური, აი სეკულარიზმის ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი მოდელი, ხო? და ამ დროს მაგალითად საფრანგეთში ვაწყდებით ესეთ პრობლემას, რომ სახელმწიფოს მიერ პირდაპირი დისკრიმინაცია ხდება, ვთქვათ, ამ შემთხვევაში მუსლიმთა ჯგუფების მიერ, ქალების მიმართ, რომლებიც ატარებენ ჩადრს, ხო? მათზე ხდება ეს იარლიყის დადება, რომ ისინი არიან ფუნდამენტალისტები. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს კატეგორია არის პოლიტიკურით გაჟღენთილი კატეგორია და თუ ჩვენ ანალიზი გვინდა, მგონია რომ არ გამოგვადგებოდა. იმიტომ რომ მუდმივად ეს ჩვენ შეგვიძლია რაღაცა გლობალურად საერთო მახასიათებლები დავინახოთ, ვთქვათ, ფუნდამენტალისტურ ჯგუფებს შორის. კი არ ვამბობ, რომ არ არსებობენ ესეთები. მაგრამ მუდმივად როგორც კი ამას ვიტყვით, რომ რაღაცა ჯგუფი არის ფუნდამენტალისტური ჯგუფი, უნდა მივმართოთ
ისტორიას, იმიტომ რომ ნებისმიერი ფუნდამენტალისტური რეაქცია არის მუდმივად რეაქცია რაღაც პოლიტიკურ განვითარებაზე, საჯაროსა და პრივატურ შორის კონკრეტულ გაყოფაზე. ანუ ეს არ უნივერსალურად ასე ხდებოდეს. ეს ასე არ არის. ან კიდევ ერთი რო გითხრათ, ამერიკის შეერთებული შტატები, შეესაყარელი მაგალითი ალბათ, ჩვენ ვიცით რომ ამერიკის შეერთებული შტატები, თქვათ, სოციოლოგიაში აღიწერება აი როგორც გაყოფის სახელმწიფოსა და ეკლესიის გაყოფის საუკეთესო მაგალითად, ხო? და ის არის ამხრივ სეკულარული, აი რასაც თუ სეკულარიზმში ამას გულისხმობთ ამ გაყოფას, ის არის თვალსაჩინო ნიმუში ამ გაყოფისა. მაგრამ შენ ალბათ ჩემზე უკეთესად იცი, ვთქვათ, რელიგიურ ორგანიზაციებს როგორ აფინანსებენ სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს, რამხელა გავლენა აქვთ მათზე და ასე შემდეგ. ან დაბეგრუას როგორ არეკვემდებარებიან, ან რომ ამერიკულ ფულზე წერია, რომ ღმერთის გვწამს ჩვენ, ანუ უამრავი გადაკვეთა უაგრესად პრობლემა. ხო, და ამიტომ რა ვთქვათ, რომ ვთქვათ, აი რა იქნებოდა ეს განხორციელებული სეკულარიზმი მაშინ, ხო? თუ კი ვთქვათ ისეთ სახელმწიფოებშიც, ისეთ ქვეყნებშიც, როგორც საფრანგეთი ან ამერიკის შეერთებული შტატებია, ჩვენ მუდმივად შეგვიძლია ეს პარადოქსები აღმოვაჩინოთ. კარგი, ქართულ სპეციფიკას რო დაუბრუნდეთ ისევ და თქვათ სააკაშვილის შევარდნაძის და საბჭოთა კავშირის უხეშად ამ სამ პერიოდად რო დავყოთ თქვათ, ხო? დღევანდელობას ერთით თავი დავანებოთ. მე ასეთი აღწერაც წამიკითხია ქართული ეკლესიის ისტორიული გარდაქმნისა, რომ შევარდნაძე იყო ის, ვინც გააძლიერა ქართული ეკლესია, იმიტომ რომ მას სჭირდებოდა ლეგიტიმაცია და საპირისპიროც, რომ სააკაშვილის პერიოდში მიუხედავად სწორედ იმ რიტორიკისა, რომელიც თითქოს და ტრადიციულობას და თითქოს და ეკლესიას ტოვებდა პროგრესის წყალგამყოფის იგით ამხარეს, პირიქით ამ პერიოდში გაძლიერდა ქართული ეკლესია, რაზეც მეტყველებს ისიც ელემენტარად რომ შევხედოთ სახელმწიფო ბიუჯეტის გადანაწილებას და მის ზრდას სააკაშვილის პერიოდში, ხო? ანუ რამდენად სამართლიანი იქნებოდა იმის თქმა, რომ თქვათ სააკაშვილის დავარდების რევოლუციის მერე იწყება ეკლესიის რაღაც განდევნა საჯარო სივრციდან. ხო, არა, სხვა ცოტა სხვანაირი რაღაცა ხდება, მე მგონი. პირველი ის, რაც საქართველოში იწება, რასაც ეძახიან ხოლმე აი რელიგიათა დაბრუნებას ან რელიგიის დეპრივატიზაციას, ეს არ არის წმინდად ქართული მოვლენა. ჩვენ სადღაც 90-იანი წლებიდან სოფლიოს გარშემო ვაკვირდებით, რომ რელიგიები ბრუნდებიან საჯაროობაში. ოღონდ ესენი ბრუნდებიან, ისე არ უნდა გავიგოთ, რომ მართლა განდევნილები იყვნენ. უბრალოდ მთელი პოლიტიკური სიტუაცია იცვლება, ხო, 90-იანი წლების შემდეგ. აქაც კიდე ერთი ნერატივია მაპატიერე რომ გაწყვეტინე, ფაგაც კიდე ერთი ნერატივია, რომ საბჭოთა კავშირმა პაუზას დააჭირა, ასე ვთქვათ, რელიგიურობის, ხო? მერე იყო 70 წელი რაღაც რელიგიური რეპრესია სიცარიელე და რა თქმა უნდა ამ სისტემის მოშლის მერე დაბრუნდებოდა რელიგიურობა, აბარა მოხდებოდა. ხო, აი რამდენად გამართებულია ეს ნარატივი კიდე ცალკე შეკითხვის საბაბში. მე არ ვარ საბჭოთა კავშირის კვლევარი, მაგრამ ასე რა შემიძლია ვთქვა, პირველი ის არის, რომ ჯერ ერთი ეს ეტაპები, ვთქვათ, საბჭოთა კავშირში რელიგიასთან მიმართების იყო ხოლმე განსხვავებული, ხო? ვთქვათ, დასაწყის პერიოდში სხვა იყო, სტალინის პერიოდში სხვა იყო, რაღაც 60-იან წლებში სხვა არის, 70-იან წლებში რეალურად იწყება ეს დაბრუნებები ოღონდ კიდე სხვანაირი ფორმით. პრინციპში რამდენიმე მახასიათებელი შეგვიძლია გამოყოთ, რომელიც საბჭოთა კავშირში უმრავლესი საბჭოთა კავშირის წევრი რესპუბლიკების უმრავლესობისთვის არის დამახასიათებელი. ერთი ის იყო, რომ ვთქვათ, რელიგიები აბსოლუტურად მიწის ქვეშეთში განიდევნენ, ესეც რაღაცა პერიოდში. მეორე მოდელი ის იყო, რომ ვთქვათ, რომელიღაცა ეკლესიები აი საბჭოთა კავშირის სეკულარიზმის პროექტთან მათ ადაპტირება გააკეთეს და აქედან გამომდინარე
გამოდის რომ მათი სეკულარიზაცია მოხდა შიგნიდან, თუ კი ასე გავიგებდით ჩვენ სეკულარიზმს და ანუ შეისრუტა საბჭოთა სისტემამ, ხო, ანუ ამით როგორც ეკლესია, როგორც ინსტიტუცია და ამითი თან ის გავს რეალურად დასავლეთ ევროპის მოდელს მე-20 საუკუნეში რაც ხდება, ხო? მესამე ვარიანტი არის რომ აი რელიგიურობა უკვე არა ინსტიტუციონალური სახით გადავიდა პრივატულ სფეროში. კი არის, ყო რო თქვა რაღაცა დაიკარგა, დაიგზავნა, არამედ პრივატიზაცია არის მომხდარი. თუ კი ჩვენ ამ მოდელს გავყვებით, გამოდის რომ სეკულარიზაციის აი ტიპოლოგიაში რომელიც არსებობს ხომ სხვადასხვა ტიპებს გამოყოფენ სეკულარიზმის მოდელისა ძალიან კარგად ჯდება საბჭოთა კავშირი. თუმცა რა თქმა უნდა, თუ აი შედარებითობით წავალთ თქვა დასავლეთ ევროპასთან, რა თქმა უნდა, არსებობს განსხვავებები. ახო სანამ ამას ვიტყვი, ერთი მნიშვნელოვანი მომენტი არის რა თქმა უნდა, რომ საბჭოთა კავშირი ეს რადიკალური მოდერნიზაციის პროექტი იყო დაწყებული დენის როგორ უნდა ვთქვა, ინდუსტრიალიზაცია, ხო? ინდუსტრიალიზაცია, урბანიზაცია, ქალთა ემანსიპაცია და ასე შემდეგ. ძალიან ცთარები იქნებით თუ საბჭოთა კავშირს დავარქვევთ ანტიმოდერნულს. რა თქმა უნდა, ანტიმოდერნულს. განათლების სახალხოდ გახდომით, ხო, რომ განათლება ყველასთვის ხელმისაწვდომი იყოს და ასე შემდეგ და თითქოს აი ამ სეკულარიზმის პროექტი აი ამ პროექტთან ერთად შემოდის, ხო? Ну, განსხვავება არის ერთი და მნიშვნელოვანი, რომ თქვა გასაგებია რომ საბჭოთა კავშირში რაღაცა პერიოდებში იყო ხოლმე რეპრესიული, მკაცრად რეპრესიული პერიოდები, რომელიც არ იყო მაგალითად დასავლეთში. და რაღაცა ესეთ პარადოქსთან გვაქვს საქმე, თუ კი სეკულარიზმს აი ესეთი მკაცრი გაგებით, რომ ის რელიგიურთან შეპირისპირებაში, ამე კი ესე არ მესმის სეკულარიზმი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ საბჭოთა კავშირი, რომ ის იყო ძალიან სეკულარული და ამავდროულად ოღონდ ის იყენებდა რელიგიურ ენას, ხო, თქვათ, აი შენ უკეთესად გეცოდინება ეს თქვათ ნაციონალიზმის განვითარებით, ტიტულოვანი ერების განვითარებით, ხო, აი თითქოს მესიანისტურ ნაწილს რელიგიისა იღებდა, ხო, შესაბამისად ახლა ეს ერთი ყველაზე ელემენტარული მაგალითი რო ავიღოთ სინათლისკენ მოძრაობა, რაც რუსულ, ასე ვთქვათ, ენაშიც, ხო, საბჭოთა ენაშიც ის არის, ხო? სვეტლე ბუდდის ნათელი მომავალი უკვე რაღაც მესიანური რელიგიური ის აქ ელფერი აქ ამას, ხო? რა არის ის შუქი, რომლისკენაც მივდივართ, გინდა 64 გინდა, მაგრამ თან ამაში არაფერი უცნაური არ არის კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ თავად სეკულარული არ შეიძლება ჩვენ გამოვყოთ მკაცრად რელიგიურისგან. ის მუდმივად არსებობს რელიგიურთან მიმართებაში. უბრალოდ არ ვიცი ხა კიდევ რამდენად სწორი ვიქნები, ესე ვერ დავდებ ნამდვილად თავ საბჭოთა კავშირზე, მაგრამ ის რომ ერთი მხრივ ეს არის სეკულარიზმის მკაცრი ესეთი აი თითქმის ლაიციისტური მოდელიც კი შეგვიძლია დავარქვა ცოტა სპეკულაციით, რა თქმა უნდა, ამავდროულად ის რომ ის რელიგიურ ენას იღებს, ამაში უცნაური არაფერი არ არის, იმიტომ რომ ეს დამახასიათებელია ასევე დასავლური სეკულარიზმის. ეს გრძელდება პოსტსაბჭოთა სივრცეში? რა თქმა უნდა, გრძელდება. იმიტომ რომ პრეტენზია აქვს დღეს გარკვეულ აქტორებს, გარკვეულ პარტიებს, ხო, რომ ზუსტად ამის წვეტა იყო. პოსტსაბჭოთა სივრცეში და მე უფრო, რა ვიცი, არ მინდა დაგასწრო, მაგრამ მე უფრო სწორედაც რომ გაგრძელებას ვხედავ ამ პრინციპის. მე მგონია რომ ორი რაღაცა არის, ორი მომენტი უნდა განვასხვაოთ. გაგრძელება არის ნამდვილად იმითი, რომ აი ეს სტრუქტურულად ესე თუ წარმოვიდგეთ და ნარატივის დონეზე რეალურად ხდება ამის გაგრძელება და საერთოდაც ვიცით რომ 70-იანებში ნეუმელა იწყება, ხო, უკვე აი საჯაროობაში რელიგიური არგუმენტების გამოჩენა, მე ვთქვა ეს დისიდენტური მოძრაობები როგორ იყენებენ ამ რელიგიურ ენას, ეს ისტორია ყველამ კარგად ვიცით და ვთქვა 90-იან წლებსაც ეს ინერცია, ასე ვთქვა, ან ეს ლოგიკა უბრალოდ მოყვება, ხო, მაგრამ მეორე მხრივ მე ვხედავ ახალ დაფუძნებას, შეიძლება წვეტა არ იყოს ეს მაინდამაინც, მაგრამ ახალ დაფუძნებას ვხედავ უკვე არაშევარდნაძის პერიოდში. სტატისტიკა კი არ მიყვარს ხოლმე რელიგიასთან მიმართებით, მაგრამ თუნდაც სტატისტიკურადაც რომ შევხედოთ, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ თქვა 90-იანების დასაწყისთან შედარებით 90-იანების ბოლოში ცოტა იმატებს აი ეს რელიგიური აფილაცია, მაგრამ 2003 და შემდეგ წლებიდან მოყოლებული ჩვენ უკვე პიკი გვაქვს ამისი. Ну, კიდევ ერთხელ ვთქვი, არ მიყვარს ეს სტატისტიკები, ამას თავის მიზეზი აქვს რელიგიურობასთან დაკავშირებით, მაგრამ ახალ დაფუძნებას რაში ვხედავ? ჩვენ თუ წარმოვიდგენთ
აი ახლა რაზეც ვაპარაკობდით, როგორი ახლებური კონსტრუირება ხდება თავად საჯარო სივრცისა და იქ შემავალი არგუმენტების, ხო? აი დაფუძნება და მიმართება რელიგიურთან ახალი. არის სწორედ ეს, ასევე ეკონომიკურ ცვლილებებთან, რა თქმა უნდა, და აი ამ ახალ პროგრესის იდეასთან მიმართებით. ეს არის ცვლილება, სადაც აი ძალიან მკაცრი ბინარული ოპოზიციები ჩდება. რა თქმა უნდა, რაღაცა რეფერენსებით საბჭოთა კავშირზე, ოღონდ ახლებური არის ჩემი აზრით ეს დაფუძნება. ხო, და მე სწორედ აქ ხედავ ასე დაფუძნებაში პროგრესთან და თქვა ჩასარეც ხალხთან და სიბნელის და სინათლის დაყოფასთან, სწორედაც რომ საბჭოთა მოდელის ვარიანტს, ხო, და ის პერიოდი საქართველოს 21 საუკუნის ისტორიაში, რომელიც ვითომ და ყველაზე ძალიან უარყოფთა საბჭოთა კავშირს, ჩემი პერსპექტივიდან ყველაზე ძალიან, ანუ შევარდნაძეზე უფრო ჩემი პერსპექტივიდან ისე მეორებ, კიდე უფრო სესხულობდა საბჭოთა ფორმატს, რომელშიც ზუსტად ასეთი ბინარული დაყოფები იყო. კარგი, ბოლო შეკითხვას დაგისვავ, გამოსავალი ამ ბინარულობიდან რა არის? აი შენახსენე ის, რომ რეალურად არსებობს ჩუმი, მოდი ასე ვთქვათ, მესამე კატეგორია, რომელსაც ზომიერი მორწმუნეები დავარქვით, თუ ზომიერი არამორწმუნეები, ხო? ანუ ხალხი, რომელიც არც რწმენის პერსპექტივიდან, არც სეკულარული პერსპექტივიდან არ ჯდება ამ სეკულარობის და რელიგიურობის ასეთ ბინარულ დაპირისპირებაში. რამე პერსპექტივა გესახება ამ ბინარული დიქოტომიიდან გამოძრომის და საჯარო სივრცის გარდაქმნის? რთული შეკითხვაა, რომელიც ხო? კი, პასუხი არ არის ადვილი და მეც ხშირად ვფიქრობ ხოლმე ამაზე, მაგრამ ალბათ ესეთ რაღაცა სამი მომენტი შეგვიძლია შემოვხაზოთ, თუ ეს არის მესამე გზა, რომელსაც შემიძლია აი კრიტიკის კრიტიკა დავარქვა და აქედან დავიწყოთ, ხო? პირველ რიგში აი როგორც კი ვამბობთ, რომ აი დიქოტომიების გარღვევაზე რო ლაპარაკობთ, ხო, ეს დიქოტომიების გარღვევა არ არის რაღაცა ეს უბრალო ახლა მე და შენ რო საუბრობთ ამ საუბარში უბრალოდ ლაპარაკი, ხო? ის რომ თავად ვიწყებთ ჩვენ საუბარს, რომ მოდი გავარღვიოთ ეს დიქოტომიები, ნიშნავს რაღაცა უკვე ალტერნატიული პერსპექტივის გაჩენას, მაგრამ აქ არ უნდა დავრჩეთ, რა თქმა უნდა. სეკულარიზმი, ცოტა ისევ შორი და უნდა დავიწყოთ, ხო? ეს არ არის მხოლოდ რაღაცა ნეიტრალური სივრცე, როგორ წეგანაცა ეს საფრანგეთის და ამერიკის მაგალითზეც რომ საუბრობდით, არამედ ის, როგორც ვთქვათ, ესეთი იდეალური ლიბერალური პრინციპი, ხო? სახელმწიფოს მართვისა და მისი ნიშოვანი ელემენტი ჩვენ გვაქვს მოცემული ყველა საზოგადოებაში. აი ნახე რატომ ხა ვიღაცა შეიძლება შემეკითხოს, რომ კი, მაგრამ ვთქვათ, ისეთ ქვეყნებში, რომელიც აუცი ავტორიტარულია, იქ შეიძლება ქონდეს სეკულარიზმი, ან სადაც მუდმივად რელიგიური დისკრიმინაციაა, ხო? მაგრამ ნახეთ რა ხდება, აი დემოკრატიის მაგალითზე იქნებოდა ეს თვალსაჩინო უფრო. ჩვენ რო გადავხედოთ ეს რუკას სახელმწიფოების, სახელმწიფოთა უმრავლესობა ამბობს, რომ ავტორიტარულია ეს დიქტატურა თუ დემოკრატიულია, ამბობს, რომ თავის თავს აფუძნებს როგორც დემოკრატიულად, ანუ გლობალურ რეჟიმთან მიმართებით. აქედან გამომდინარე ეს ანალოგია რომ გავაკეთოთ, ხო? ჩვენ სეკულარიზმი უნდა წარმოვიდგინოთ ერთი მხრივ პრინციპად, რომელიც მუდმივად გარდაქმნის რელიგიას, ეს არის სახელმწიფო სუვერენული პრინციპი. მეორე, ის არის ესეთი ნორმატიული უნივერსალურობა, უნივერსალური ნორმატიულობა არის და ესეთი აი გლობალური ცოდნის რეჟიმი არის, რომელიც ოღონდ ამავდროულად შესაძლოა მუდმივად წარმოვიდგინოთ ნებისმიერ საზოგადოებაში, ოღონდ ამ საზოგადოების კონკრეტული ისტორიული და პოლიტიკური გზის გათვალისწინებით. ერთგვარი დიალექტიკაც გვაქვს, ხო? აკან იმის გამო რომ დაფუძნება ხდება იმის გამო რომ ის რეჟიმი არის უნივერსალური ნორმატიულობაა, მეორე მხრივ ეს დაფუძნება არის მუდმივად სპეციფიური. ასე რომ ეს რაღაცა ფეტიშიზაცია, ასე უწოდებს ჩარლზ ტეილორი კანადელი ფილოსოფოსი, რომ თითქოს სეკულარიზმი ეს არის აუცილებლად რელიგიისა და სახელმწიფოს გაყოფა, გვერდზე უნდა გადავდოთ და წარმოვიდგინოთ, რომ სეკულარიზმი ეს არის პირველ რიგში მოთხოვნა
სახელმწიფო სადმი რომ ის იყოს ნეიტრალური არბიტრი რელიგიური განსხვავებულობის დარეგულირებაში. მაგრამ მიღებული რა ვიცი, მე აქ მე მომიდა მიღებულია პასუხი მშვენი ჩემთვის. ცოტას დავამატე. კი, გართულა, გართულა. მაგრამ როგორც კი ამას ვამბობთ რომ ნეიტრალური არბიტრი არის, ხო? აი იგივე საფრანგეთის ან ამერიკის მაგალითზე ჩვენ აქ უცებ თითქოს სრულიად განსხვავებული ცნება შემოდის, რომელიც არის უთანასწორობის ცნება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფო თავად შეიძლება თუნდაც საკანონმდებლო დონეზე წარმოშობდეს უთანასწორობებს, ხო? ანუ მაგალითად, რატო აი საფრანგეთის ლაიციストური პრინციპი რეალურად დაფუძნებულია საფრანგეთში მცხოვრები უმრავლესობის ღირებულებებზე, ქრისტიანულ ღირებულებებზე და ასევე იმ ისტორიაზე, საიდანაც საფრანგეთი ამოდის, ფრანგული რევოლუცია, ფრანგული განმანათლებლობა და სეკულარიზმის სპეციფიური კრიტიკა, ხო? ამიტომ თუ კი სახელმწიფო არის თავად უთანასწორობების მაწარმოებელი, როგორ შეიძლება მას მოვთხოვოთ? ხო, ეს არბიტრობა, ხო? და აქ უკვე იცით როგორ რაღაცა ხდება, როგორც კი ამ უთანასწორობას ვახსენებ, ჩვენ წარმოგვიდგენია ხოლმე, რომ ეს რელიგია რაღაცა ცალკე მდგომი სივრცე არის, ასე წარმოგვიდგენს ყოველ შემთხვევაში მისი ლიბერალური წარმოდგენა. მაგრამ სინამდვილეში ხედავთ, როგორც კი აი რელიგია, უთანასწორობა, კლასი, გენდერი, ასეთი ცნებები შემოდის, ხო, უცებ, რომელიც ხედავთ, რომ მუდმივად ცირკულაციაში იმყოფება ერთმანეთთან, ასევე სეკულარიზმთან და ამიტომაც ხვდებით, რომ ეს რაღაც ნეიტრალური სივრცე არ არის, ხო? და აი ისევ რაღაც ანალოგია რო გავაკეთოთ უთანასწორობაზე, ხო? აი თქვათ, ამერიკაში ქალთა უთანასწორობის პრობლემები იგივეა რაც საქართველოში? ხომ არ არის იგივე და ამიტომ სხვადასხვანაირად უნდა მივუდგეთ და ამოვიდეთ კონკრეტული ჯგუფების ამ საზოგადოებაში მყოფი ჯგუფების უთანასწორობიდან, მათი კლასობრივი მდგომარეობიდან და ჩვენ შეგვიძლია პრინციპში მეორე დონეზე ეს საკითხი გადავიტანოთ ეთიკის დონეზეც. აი ზუსტად ის, რო თქვი, გაჩუმებული რელიგიური ადამიანების დონეზე გადავიტანოთ და თუ კი ჩვენ ამ ოფიციალურ ნარატივებს გავცდებოდით, უამრავი მაგალითი შეგვიძლია ვნახოთ იმისა, თუნდაც მართლმადიდებლური ეკლესიის წიაღში, სადღაც სოფელში შეიძლება თბილის მიღმა, ან თბილისშივე, როგორ ზრუნავს, ვთქვათ, მრევლი არ ვიცი, რაღაცა ზამთრის საკვების შექმნაზე, აი ვაკონაცლებში ჩვენ მეგობარს ამაზე პატარა სტატიაც აქვს დაწერილი, ხო? და თუ კი ეთიკურ დონეზე გადმოვიტანთ უთანასწორობის საკითხს, ესე იგი ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ამაზე ლაპარაკი და გავარღვიოთ ეს დიქოტომია, საერთოდ მოვეშვათ იმას. და მესამე საკითხი ალბათ კიდე, რაც არის მნიშვნელოვანი, ის რომ მე და შენ დღეს ვლაპარაკობთ, ეს არის უკვე ალტერნატიული ენის შემოტანა, ასე ვფიქრობ. შვენიერ გაგვიკეთებია რაღაცა, ესე იგი ძალიან კარგი. დიდი მადლობა, მაია, მადლობა საუბრისთვის.